ჩვენ რო ვიყოთ ხელისუფლებაში, რას ვიზამთით? იმისთვის, რომ კორუფციასთან ბრძოლა მართლა რეალური იყოს და კორუფცია ცუდია და რომ შემცირდეს, ამისთვის რამოდენიმე რამეა გასაკეთებელი, რომელიც ჩემი აზრით უნდა ქნას ნებისმიერმა პატიოსანმა ხელისუფლებამ. პირველი, ეს არის უზრუნველყოს თავისუფალი სასამართლოს არსებობა, იმიტომ რომ ამის გარეშე ნებისმიერი ბრძოლა კორუფციის თუ ნებისმიერი ოპონენტის მიმართ შეიძლება პოლიტიკურ ბრძოლად შეფასდეს და ის ფაქტი, რომ დღეს ქართული ოცნების მიმართ ეს ეჭვები არსებობს, რომ კორუფციის ბრძოლა სინამდვილეში ხო არ არის ვიღაცეებისთვის და თავის მოკვეთის და პოლიტიკური ანგარიშწორების ბრძოლა, ეს მათ შორის იმითაც არის გამოწვეული, რომ ქართული სასამართლო არ არის დამოუკიდებელი. ამას დამოუკიდებლობას მივაღწევთ რითი? არჩევითი მოსამართლეებით, კერძო არბიტრაჟებით მართლა გათავისუფლებით და მურუსიძის ხელმოწერა არ უნდა ჭირდებოდეს კერძო არბიტრაჟის გადაწყვეტილებას და ნაფიც საჯულთა სისტემის შემოტანით. ამის შემდეგ მოვყვებოდი მთელ საკანონმდებლო ბაზას და გავივლიდი, რომელია ამ კანონებიდან ნამდვილი სწორი კანონი, სამართლიანი კანონი და რომელი არის ადამიანების საწვალებლად მოგონილი კანონი და ყველა იმ საწვალებლად მოგონილ კანონს რეგულაციას შეზღუდვას გავაუქმებდი და მესამე, რომელიც შეგიძლიათ რჩევადაც მიიღოთ, იმიტომ რომ შეიძლება გამოგადგეთ საგარეო მიმართულებით არავინ მეგობარი არ ყავს, არავისთან დაგვერეკებაო და იქნებ ამ ფაქტით მაინც მიიპყროთ მათ შორის ტრამპის ადმინისტრაციის ყურადღება, იმიტომ რომ იქ ხდება ზუსტად მსგავსი რამ. ტრამპის ადმინისტრაციის გადაწყვეტილებით თუ გინდა ახალი რეგულაცია შემოიტანო, რამდენიმე ძველი უნდა გააუქმო. და რო ნახე სტატისტიკა, ერთი ახალ რეგულაციაზე 50 საუქმებენ. შეგვიძლია 50-ზე არ გავიქაჩოთ, მაგრამ ერთ ახალ რეგულაციის შემოტანაზე 10 რომ გავაუქმოთ, ეს იქნება როგორც მინიმუმ ერთი რამ, რითაც შეგეძლებათ მიხვიდეთ და უთხრათ, რომ აი ჩვენს თქვენნაირად ვიქცევითო. კარგი, სიტყვის თავისუფლება არ გვაქვს, დამოუკიდებელი სასამართლო არ გვაქვს, იქ რაღაცა პრობლემები გვაქვს, მაგრამ აი ამით მაინც დაგემსგავსეთ. აი ამას ვიზავდით ჩვენ რო ხელისუფლებაში ვიყოთ კორუფციის წინააღმდეგ საბრძოლველად. შევამცირებდით ბიუროკრატის და ჩვეულებრივი ადამიანის კონტაქტის წერტილებს, რაც ბუნებრივად გამოიწვევს კორუფციის შემცირებას, ზუსტად იმას, რაც ბენდუქიძემ გააკეთა 2025 წელს.